წარვავაბიჭებს მემა ლუკა და მეთასანდელ გასარწმუნველმა გავაკეთოთ და Counter-Strike 1.6-ის კონტრაქტზე ვუქმნით. პირველ რიგში საჭიროა ეს პროგრამა, რომლის ლინკსაც აუცილებლად დავდებ YouTube-ზე და ამ რაც მომკლავთ აქ ეს აქ რა უნდა იყოს ნამე. ლუკა კარგი, აქ შემდეგ მანუ რომელი ხელში უნდა იჭეროს იარაღი, მაგრამ შთამომცემ ამას არ ვეხებით. შემდეგ აქ ვნიშნავთ აი ამას, თუ არა, აქ არა, ამას არ ვეხებით. აქ ვოლუმე რამდენზე უნდა იყოს, ანუ მაუსი. აქ ასე ყველაფერი იყოს თავისთვის და აქ კი მაუსი რამდენზე უნდა გქონდეთ. შემდეგ აქ ვნიშნავთ ამას ყველაფერს და აქ კიდევ ვირჩევთ კი მაუსის იმას, როგორ იქნება მაუსი. იყოს large და ფერი ვთქვათ იყოს blue. არა, yellow. იყოს. ოთელი შემდეგ მოვაცრავთ, ცოტა შევიდა. და ესე იგი რა ხდება ახლა? ვაძლევთ პრაივსავეს ჩამოვწევთ ბოდიშით ერთწამით grinder აქ კიდე ხო ამას ვნიშნავთ და ვაწვევით restore defaults მოვნიშნოთ. ხო, ახლა რა ხდება? ვნიშნავთ ამას როგორც ესე და ვაძლევთ ხო ეს აი ვნიშნავთ ამ ყველას. და შემდეგ ხო ამას ვაწვევით და pick color, ანუ ფერი როგორ უნდა იყოს. ამ ჩვეულებრივი უნდა იყოს, არა მნიშვნელობა. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. როგორი ფერი იქნება და შემდეგ შევდივართ press სავეში, ამას ჩამოვწევთ და საზოგადოებაში შევინახოთ ჩვენი ისა ვთქვათ კონფიგ გაკეთებული. ვთქვათ მოდი სიამში შევინახოთ. აი აქ ვარ სიამში. სავეის, ოკეი. შემდეგ ამას ვთავთ. შევდივართ რომელ ფოლდერშიც ჩავაგდეთ სია და ვუცხადოთ ჩვენი კონფიგ აქ არის. და შემდეგ როგორ ჩავაგდეთ კაუნტერში კიდევ აი ის. შევდივართ Counter-Strike-ში, Strike-ზე და აი კიდევ აი აქ ვაგდებთ კონფიგ-ს. ჩემი ვიდეო ეს იყო, შემდეგ შევდივართ ამ ჩვეულებრივ კაუნტერში შეხვალთ და იქნება თქვენი კონფიგ.cfg. ჩვეულებრივ არანაირი კოდი არაფერი არ ჭირდება და რა ვიცი. ეს იყო ჩემი ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და კომენტარი მისცეთ.